ეთერშია ამერიკის მათგანუყურად ყოველგვარ გადაცემას ვაშინგტონი დღეს მე იამე ორბიშველი ვარ. რას ნახავთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში? ამ ზაფხულს ამერიკაში უნივერსიტეტი თითქმის 3 მილიონმა სტუდენტმა დაამთავრა. როგორ ეძებენ ისინი სამსახურს? რა არის ტვინის ასაკი? რატომ ადგენენ მას და როგორ შეიძლება ამ ინფორმაციის გამოყენება ადამიანის ჯანმრთელობის ზოგადი მდგომარეობის დასადგენად? გადაცემის ბოლოს საქართველოში მცხოვრებ ბრიტანელ ჟურნალისტს გაგაცნობთ, რომელმაც ალკატრასის ციხიდან სანაპირომდე გაცურა საქართველოში ფსიქიატრიული ჯანმრთელობის გაუმჯობესებაში საკუთარი წვლილის შესატანად. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დაგეგმარებულიდან საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა ბევრი პოსტსაბჭოთა ქვეყნისთვის მძიმე აღმოჩნდა. ბალტიისპირეთისა და ცენტრალური ევროპის ქვეყნებმა ეს პროცესი უფრო წარმატებით გაიარეს, ვიდრე მათ მდგომარეობაში მყოფმა სხვა ქვეყნებმა. რა არის საჭირო პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებისთვის და მათ შორის საქართველოსთვის მდგრადი ეკონომიკური ზრდის მისაღწევად? რა უშლის ხელს ინვესტიციების მოზიდვას და რა რეფორმები უნდა გაატარონ რეგიონის ქვეყნებმა წარმატების მისაღწევად? ამ თემებზე ამერიკის ხმის ჟურნალისტი ანი ჩხიკვაძე, ჯორჯთაუნის უნივერსიტეტის პროფესორს და ატლანტიკური საბჭოს უფროს მკვლევარს, ეკონომისტ ანდერს ასლუნდს ესაუბრა. Thank you very much first of all for your პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ინტერვიუზე დაგვთანხმდით. თქვენ დიდი ხანია მუშაობთ პოსტსაბჭოთა სივრცის ეკონომიკურ და პოლიტიკურ გარდაქმნაზე. როგორ ფიქრობთ, რა არის ყველაზე წარმატებული მაგალითი პოსტსაბჭოთა სივრცეში ეკონომიკური ცვლილებების კუთხით? Well, the big success stories are ყველაზე წარმატებული ბალტიისპირეთის ქვეყნები და ცენტრალური ევროპა არიან. იქ ჩვენ ხედავთ კანონის უზენაესობის, დემოკრატიის და ეკონომიკის კომბინაციას. წარმატებული გარდაქმნისთვის საჭიროა სამივე კომპონენტის ქონა. პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნების უმეტესობაში ჩვენ ხვდებით, რომ რეალურად საკუთრების დაცვა არ ხდება, ვინაიდან არ არსებობს კანონის უზენაესობა. სწორედ ამიტომ ყველა ცდილობს, რაც შეიძლება მეტი ძალაუფლება და ფული დააგროვოს, რომ მოახერხონ საკუთრების დაცვა. ამას ბუნებრივად მასიურ კორუფციამდე და ავტოკრატიულ მართველობამდე მივყავართ. ამიტომ ეს სამი კომპონენტი თანაბრად მნიშვნელოვანია. And how were the Baltic რა განსხვავებდათ ბალტიისპირეთის ქვეყნებს? რა უნდა გააკეთონ სხვა ქვეყნებმა ეკონომიკური განვითარების მისაღწევად? მათ კანონის უზენაესობით და დემოკრატიის დამყარებით დაიწყეს გარდაქმნა. ამიტომ საქმე მხოლოდ ეკონომიკურ რეფორმაში არაა. ვინაიდან თუ კანონის უზენაესობა არ გაქვს და არ იცავს საკუთრების უფლებას, სავარაუდოდ საშუალო შემოსავლის ქვეყნების სიაში გაიჭედები. მე ვფიქრობ, რუსეთი ამ ეტაპზეა. ის არ ვითარდება, არ ვითარდება არც ყაზახეთი. ეს რთული სიტუაციაა. ერთადერთი პოსტსაბჭოთა ქვეყანა, რომელმაც მოახერხა კანონის დაცვის კუთხით სიტუაციის გაუმჯობესება და კორუფციის აღმოფხვრა, საქართველოა. პრეზიდენტ სააკაშვილის პერიოდში ეს გამონაკლისია და ასევე აჩვენებს იმას, თუ რა უნდა გააკეთო გარდაქმნისთვის. საჭიროა სამსახურიდან გაათავისუფლო ყველა მოსამართლე და პროკურორი, ასევე პოლიცია. თუმცა ამ უკანასკნელის გაკეთება დიდ ქვეყნებში რთულად მისაღწევია. რა არის ის, რაც საქართველომ ვერ მოახერხა? ეკონომიკურად საქართველოს მდგომარეობა ძალიან კარგია, თუმცა შეშფოთებას იწვევს ის, რომ კანონის უზენაესობის დამყარება არ მოხერხდა და დემოკრატიის თვალსაზრისით საქართველო ჯერ კიდევ მოიკოჭლებს. საქართველო, უკრაინა და მოლდოვა ფრიდომ ჰაუსის შეფასებით თავისუფალ ქვეყნებს ცოტათი ჩამორჩებიან. ისინი საკმარისად თავისუფლები არიან, თუმცა არა იმდენად, რომ მათ სრულყოფილი დემოკრატიები უწოდოთ. როგორ ფიქრობთ, ევროპული ინტეგრაციის გზაზე რეფორმების გასატარებლად წევრობის პერსპექტივა აუცილებელია? მე არ ფიქრობ, რომ ეს აუცილებელია. ასეთი დაპირება ბალტიისპირეთის ქვეყნების და ცენტრალური ევროპის შემთხვევაში არ ყოფილა, როდესაც მათ 1990-იანი წლების დასაწყისში რეფორმები გაატარეს. მათ შემთხვევაში ასეთ დაპირებას ადგილი არ ჰქონია. მნიშვნელოვანი არის ის, რაც მოლდოვას და უკრაინას აქვს. ესაა ბაზარზე წვდომა. ბაზარზე წვდომა გულისხმობს ფინანსურ სარგებელს, რაც ქვეყნის შიგნით რეფორმების სასარგებლოდ და კორუმპირებული ჩინოვნიკების საწინააღმდეგო ცვლის ბალანს. amount of money on the table. თქვენი უკანასკნელი სტატია უკრაინის და გაზპრომის დავას შეეხებოდა. საქართველოს მთავრობამ ცოტა ხნის წინ გაზპრომთან შეთანხმების პირობები შეცვალა, რასაც სამოქალაქო საზოგადოების პროტესტი მოჰყვა. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა ელაპარაკოს ქვეყანა გაზპრომს?
მე ფიქრობ, გასპრომის პირველი ინტერესი პუტინის და მისი მეგობრების გამდიდრებაა. მეორე ინტერესი რუსეთის გეოპოლიტიკური ინტერესების გატარებაა. და ბოლო მესამე კომერციული ინტერესი შეიძლება იყოს. ეს ნიშნავს, რომ გასპრომი კომპანია, რომელთანაც საქმე არავინ უნდა აწარმოოს, ის ძალზე ცუდად იმართება. მთავარი მიზეზი არის ის, რომ ქვეყნის მმართველები გასპრომიდან ფულს იღებენ. ისინი ყიდიან გასპრომის აქტივებს ძალიან იაფად პუტინის ახლო მეგობრებზე. ასე კომპანია არ უნდა იმართებოდეს. გასპრომის საბაზრო ღილებულება ბოლო 9 წელზე 7-ჯერ შემცირდა. ეს არის კომპანია, რომელმაც ბოლო 9 წელში 300 მილიარდი დოლარი დაკარგა. სოფლიოს არც ერთი სხვა დიდი კომპანია არ იმართება ისე ცუდად, როგორც გასპრომი. ამიტომ ამ კომპანიასთან მოლაპარაკებები არ უნდა აწარმოო, თუ შეგიძლია ამის თავიდან აცილება. დიდი მადლობა, თქვენთან საუბარი ძალიან საინტერესო იყო. ბირთვული შეთანხმება ირანთან, პარიზის შეთანხმება კლიმატურ ცვლილებებზე და კუბასთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა საგარეო ურთიერთობებში ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მთავარ მონაპოვრად ითვლება. ამერიკის ახალი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ობამას ადმინისტრაციის ამ სამ დიდ მიღწევას უარყოფითად აფასებს. მან ამერიკა პარიზის შეთანხმებიდან უკვე გამოიყვანა. რა ბედი ელის ურთიერთობებს ირანთან და კუბასთან? დონალდ ტრამპი თავისი წინამორბედის საგარეო პოლიტიკას ყოველთვის ღიად აკრიტიკებდა. ფაქტია, რომ ის, რაც ჩვენ მემკვიდრეობად მივიღეთ, ქაოსია. ეს არის ქაოსი. პირველი სამი თვის განმავლობაში პრეზიდენტ ტრამპს ობამას მთავარი საგარეო გადაწყვეტილებების შეცვლა არ უცდია, მაგრამ ბოლო ხანს ყველაფერი შეიცვალა. ჯერ არაბ ლიდერებთან ირანის თემა წამოწია წინ, შემდეგ კი ქვეყანა პარიზის შეთანხმებიდან გამოიყვანა. დონალდ ტრამპმა სამიზნეში ობამას საგარეო პოლიტიკის მთავარი მიღწევები ამოიღო. ეჭვგარეშია, რომ ამ ადმინისტრაციაში ქულებს წინა ადმინისტრაციის მიერ გაკეთებული საქმის შეცვლით იწერენ. კრისტი გოლდფუსი ამერიკის პროგრესის ცენტრიდან 2015 წლის პარიზის კლიმატურ შეთანხმებას ობამას ერთ-ერთ მთავარ მონაპოვრად მიიჩნევს. მას ხელი 195-მა ქვეყანამ მოაწერა, მაგრამ ამერიკის კონგრესს ის ჯერ არ დაუმტკიცებია. შესაბამისად, შეთანხმება შეცვლის საშიშროების წინაშე იმთავითვე იდგა. იგივე ითქმის ირანის შეთანხმებაზე, რომელსაც ტრამპი აკრიტიკებს, მაგრამ ჯერ არ ცვლის. ცალკე თემაა კუბასთან დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა. თეთრი სახლი ამ ეტაპზე კუბასთან პოლიტიკის შემუშავების პროცესშია. არავინ უწყის იქნება თუ არა დრამატული ცვლილებები, მაგრამ ტრამპს ხელს არც არაფერი შეუშლის, ამბობს ამერიკა კუბის სავაჭრო ეკონომიკური საბჭოს წარმომადგენელი ჯონ კავულიჩი, რომელსაც ჩვენ სკაიპით ვესაუბრეთ. ამისთვის მხოლოდ საწერ კალამი დაშირდება. როგორც ხედავთ, კალამი მას ძალიან უყვარს და თან ბევრი ერთად მოსწონს. საარჩევნო კამპანიის დროს ტრამპი კუბასთან მიმართებაში ობამას ყველა გადაწყვეტილების შეცვლით დაიმუქრა. შეიძლება კუბის საკითხი ჰორიზონტზე არც იყოს, მაგრამ თეთრი სახლის წყაროები ადასტურებენ, რომ ცვლილებები გარდაუვალია და ჯერ მხოლოდ დასაწყისია. მოველი, რომ პრეზიდენტი ბევრად უფრო მოინდომებს ამ ნაბიჯების და მთელი ამ პროგრესის შეცვლას, რასაც ბოლო 8 წლის მანძილზე მივახციეთ. ეს, როგორც ჩანს, მისი მთავარი პრიორიტეტია და ჯერჯერობით ამ პროცესის არც შენელების, არ მით უმეტეს შეწყვეტის ნიშანი არ არსებობს. ცვლილებებს პრეზიდენტი ტრამპი ერთპიროვნულად ახორციელებს, რაც იმას ნიშნავს, რომ კონგრესის დამტკიცების გარეშე მისი განკარგულებებიც ერთ მშვენიერ დღეს შეიძლება რომელიმე მომდევნო პრეზიდენტმა შეცვალოს. ივნისში 50 წელი გადის ისრაელსა და მის მეზობლებს შორის 6-დღიანი ომის შემდეგ. ისრაელმა მაშინ მოახერხა ეგვიპტის, იორდანიის და სირიის დამარცხება. ამ ომში ფუნდამენტურად შეიცვალა ამერიკის და ისრაელის ურთიერთობა და ძალთა ბალანსი ახლო აღმოსავლეთში. თუმცა ექსპერტები დაობენ იმაზე, თუ რამდენად დადებითი მოვლენა იყო სინამდვილეში თელავევისთვის ამ ომში გამარჯვება. ისრაელის ელვისებურმა წარმატებამ 1967 წლის ივნისის 6-დღიან ომში არაბი მეზობლების და თავად ბევრი ებრაელის გაკვირვება გამოიწვია. მიმომხილველთა უმეტესობა თანხმდება, რომ 6-დღიანმა ომმა შეცვალა არაბ-ისრაელის კონფლიქტი, ასევე განაპირობა ამერიკის მტკიცე და განგრძობადი მხარდაჭერა ისრაელისადმი. ისრაელის პასუხის შედეგად არსებული ძალების უკან დახევამ და თელავივის მიერ ტერიტორიის დაკავებამ ისრაელს მოლაპარაკებებში დამატებითი ბერკეტი მისცა, რომელიც მას აქამდე არ გააჩნდა. 1967 წლის ომის დროს ისრაელის მიერ სინაის დაკავების პირდაპირი შედეგი იყო ეგვიპტისა და ისრაელის სამშვიდობო ხელშეკრულება.
ომის შედეგად ისრაელმა იერუსალიმზე კონტროლი დაამყარა და მოახერხა მასსა და მის არაბ მეზობლებს შორის ბუფერული ზონის შექმნა. At that time in 1967 1967 წლისთვის როდესაც მტერი ყველა მხრიდან გიტევდა მნიშვნელოვანი იყო ტერიტორიის დაკავება სტრატეგიულად და სამხედრო თვალსაზრისით militarily and strategically თუმცა ომს პალესტინელებს და ისრაელის ხელისუფლებას შორის კონფლიქტი მოჰყვა რომელიც 5 ათწლეულია გრძელდება კონფლიქტის ორივე მხარე საკუთარ სახელმწიფოსა და დამოუკიდებლობაზე აპელირებს ამ წლების მანძილზე პალესტინელების და ებრაელთა ორი თაობა ერთმანეთისგან ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად არის გათიშული Young Israelis and young ახალგაზრდა ებრაელები და პალესტინელები ნაკლებად ემხრობიან კონფლიქტის მოგვარების ორი სახელმწიფოს იდეას, ვიდრე მათი მშობლები და ბებია ბაბუების თაობა. ებრაელთა და პალესტინელთა უმრავლესობა ამჯობინებს ორი სახელმწიფოს გადაწყვეტის გეგმას ყველა სხვა ვარიანტთან შედარებით, თუმცა მათ ნაკლებად სჯერათ, რომ ეს მათი სიცოცხლის განმავლობაში მოხდება. პრეზიდენტმა ტრამპმა მისი პირველი ვიზიტის დროს ისრაელში განაცხადა, რომ ის პირადად არის დაინტერესებული დაეხმაროს ისრაელს და პალესტინელებს მიაღწიონ სამშვიდობო ხელშეკრულებას და მას სჯერა, რომ ორივე მხარეს მშვიდობას სურს. წელიწადის ამ დროს შეერთებული შტატების ათასობით უნივერსიტეტსა და კოლეჯში დიპლომების გადაცემის ცერემონია იმართება. ამერიკის სტუდენტების ეროვნული კვლევის ცენტრის ინფორმაციით, ამერიკაში კოლეჯს ან უნივერსიტეტს ყოველწლიურად დაახლოებით 3 მილიონი სტუდენტი ამთავრებს. ბოლო ორი თვის განმავლობაში დასაქმების ბაზარზე 2 მილიონამდე ახალგაზრდა შევიდა. ამერიკის ხმა რამდენიმე უნივერსიტეტს ეწვია და კურსდამთავრებულებს სამომავლო გეგმებზე ესაუბრა. მის დამოკლება, ტანსაცმლის მომზადება. 4 წლიანი სტუდენტობის შემდეგ ასე სწავლის დასრულებისთვის ემზადებიან. ამაღლებულ განწყობაზე ვარ თან, მეშინია და ნერვიულობ. დიპლომების გადაცემის ცერემონიაზე კურსდამთავრებულებს სპიკერები აიმედებენ. გახსოვდეთ, რომ არაფერი ღირებული ადვილად არ მოდის. Think big. იოცნებეთ დიდ ამბებზე. Our democracy. დემოკრატია ყვავის, როცა ჩვენ ყველანი ამას ვცდილობთ. When we serve. ქვეყნის მასშტაბით სწავლა წელს 3 მილიონამდე სტუდენტმა დაასრულა. სტატისტიკური მონაცემებით, ბოლო 10 წლის განმავლობაში მათ საუკეთესო დასაქმების ბაზარი ელოდებათ. მაგრამ გეგმები ყველას არ აქვს. სამსახური არ მაქვს. ჯერ არ ვიცი რას გავაკეთებ, მაგრამ იმედიანად ვარ. ალბათ პროფესიით არ ვიმუშავებ. კურსდამთავრებულების 90% ასეა. რთული ვითარებაა. ზოგიერთისთვის მათი მომავალი ქვეყნის მომავალს უკავშირდება. დენ კარი ლიბერტი კოლეჯში სწავლისას შეთავსებით დალაქად მუშაობდა. ახლა კი საოჯახო ბიზნეს, იარაღის მაღაზიას დაუბრუნდება. The stock numbers are up. საფონდო ბირჟაზე ცვლილებებია, დასაქმების მაჩვენებელი იზრდება, ამერიკული სულისკვეთებას უფერს. ზოგიერთი ამბობს, რომ მათი სტუდენტობისას ამერიკა შეიცვალა. მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი დონალდ ტრამპი გახდა, როგორც მუსლიმს ბევრი რამის მეშინია. ზოგიერთი კურსდამთავრებული მზადა ისტორიულ ცვლილებებში ჩაერთოს. ტეხასის უნივერსიტეტის ლოზუნგია ის, რაც აქ იწყება სამყაროს ცვლის. ვფიქრობ, ბევრ ახალგაზრდას სჯერა ამ ცვლილებების. კოლეჯები ახალგაზრდებს ოპტიმიზმს და მიზანმიმართულობას მატებს. სწავლის დასრულებით მილიონობით ახალგაზრდა ცხოვრების ახალ ეტაპს იწყებს. Thank you. Fight on. ჩვენი ტვინის ასაკს მეცნიერები ხშირად ჩვენი ბიოლოგიური ასაკისგან განსხვავებულად ითვლიან. აღმოჩნდა, რომ ტვინის ასაკი ხშირად ჩვენი სხეულის ჯანმრთელობის რეალურ მდგომარეობაზე უფრო მეცგეობნება, ვიდრე აქამდე წარმოვიდგენდით. ლონდონის იმპერიალ კოლეჯის მეცნიერებმა 2000-მდე ტვინი შეისწავლეს. ამისთვის ისინი სპეციალურ, მაღალგანვითარებულ ალგორითმულ სისტემას იყენებენ. ალგორითმი თითოეულ ტვინს ბევრი სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინებით აფასებს და მის ასაკს ითვლის. შემდეგ მკვლევარები ალგორითმის მიერ გამოთვლილ ასაკს მის რეალურ ასაკს ადარებენ. ჩვენ ვამოწმებთ განსხვავებას რეალურ ასაკსა და ტვინის შესწავლით ნავარაუდევ ასაკს შორის. იდეა კი ისაა, რომ რაც უფრო დიდია ნავარაუდევი ასაკი, მით უფრო მეტადაა მოსალოდნელი, რომ თქვენ სხეულში ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. იმ ადამიანებს, რომელთა ტვინიც მეცნიერთა შეფასებით სხეულთან შედარებით უფრო ასაკოვანია, ჯანმრთელობის მეტი პრობლემა აქვთ. მაგალითად, უუარესდებათ ხელის მოჭერის ძალა, სიარულის სისწრაფე ან ფილტვების ფუნქციონირება. მეცნიერებმა ასევე დაადგინეს, რომ სხეულზე ასაკოვანი ტვინის მქონე ადამიანები ნაკლებ სავარაუდოა, რომ 80 წლამდე იცოცხლებენ.
So it's not as if the brain ეს არ ნიშნავს რომ ტვინის დაბერება სიკვდილს იწვევს. ეს იმას ნიშნავს რომ ტვინი თქვენ სხეულში მიმდინარე არასასურველი პროცესების მგრძნობიარე ინდიკატორია. Და ბოლოს რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ჩვენს ტვინს ახალგაზრდობა შევუნარჩუნოთ. მეცნიერების თქმით ტვინს ყველაზე მეტად მისი სარგებლობა აჯანსაღებს. ამიტომ გააგრძელეთ სწავლა თავიდან აიცილეთ ან შეეცადეთ მართოთ სტრესი და შფოთვა. გარდა ამისა აკეთეთ ის რაც ახალგაზრდობას თქვენ სხეულს შეუნარჩუნებს. ვარჯიში, სწორი კვება, ნაკლები თამბაქო და ალკოჰოლი ეს ყველაფერი ნაადრევი დაბერებისგან სხეულის გარდა ტვინსაც დაიცავს. ამერიკაში ყოველწლიურად დაახლოებით 17 მილიონი ადამიანი მონაწილეობს სხვადასხვა ტიპის მარათონში. ამ მარათონების ნაწილი საქველმოქმედო ხასიათისაა. გასულ კვირას ერთ-ერთ ასეთ მარათონში საქართველოში მცხოვრები ბრიტანელი ჟურნალისტი მონაწილეობდა. მან ალკატრასის კუნძულიდან სან-ფრანცისკოს სანაპირომდე გაცურა და მოძიებულ თანხას საქართველოში ფსიქიატრიული ჯანმრთელობის გაუმჯობესებას მოახმარს. ჩემი კოლეგა ნანა საჯაიაგი ამბობთ დეტალებს. თავს კომფორტულად გვზნობ, თავდაჯერებული ვარ და ამინდიც არაჩვეულებრივია. თავარია ზვიგენები არ დაგვესხენ თავს. ეს უფრო განწყობის ამბავია. არ მინდა ცურვისას ზვიგენი ვნახო. მეუბნებიან რომ ამ მონაკვეთზე ცურვისას ზვიგენი არავის დასხმია თავს. ბრიტანელი ჟურნალისტი რობინ ფორესტიერ უოლკერი ამ მარათონისთვის თბილისის ზღვაზე ემზადებოდა. ახლა კალიფორნიაშია და ალკატრასის ისტორიული კუნძულიდან სან-ფრანცისკოს ნაპირამდე მილ ნახევარი უნდა გაცუროს. ამ ადგილს მისტიკა ყოველთვის თან ახლდა. ალკატრასის ციხიდან პატიმრები არასდროს გაქცეულან. ცნობილი მარათონი და ულამაზესი ხედებია. ეს ჩვენთვის განსაკუთრებული დღეა, ჯეკს ვიხსენებთ. ჯეკი რობინის ბიძაშვილია. 6 წლის წინ სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. რობინთან ერთად დღეს მისი მამა ქითიც ცურავს. This is my son's picture. ჯეკი 21 წლის ასაკში დაიღუპა. ის შიზოფრენიას ებრძოდა. ეს ჯეკის ფოტოა, ძალიან ჭკვიანია. საყვარელი ბიჭი იყო. დარწმუნებული ვარ დღეს ჩვენით იამაყებდა. ცურვის მარათონში მონაწილეობით მათ ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ ცნობადობის გაზრდა და თანხების შეგროვება სურთ. რობინი ფულს საქართველოში ამ თემაზე მომუშავე ორი ორგანიზაციისთვის აგროვებს. მე ჟურნალისტი ვარ, თბილისში ვცხოვრობ. როცა საქმეში ჩავიხედე, ვნახე რომ საქართველოში ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანებისთვის მცირე რესურსია. ამას ემატება საზოგადოება, რომელიც ამ ადამიანებს რიყავს და მალავს. მარათონში მონაწილეებს ოჯახის წევრები და მეგობრები გულშემატკივრობენ. აქვეა რობინის ოჯახიც. მონაწილეებს მაისურები დაურიგეს წარწერით ზვიგენის ტემპით. ამ მარათონს ადგილობრივები ასე მოიხსენიებენ. არ ვნერვიულობ, იმიტომ რომ რობინი არ ნერვიულობს. ძალიან გვიხარია რომ აქ ვართ და ერთგვარად საქართველოს წარმოვადგენთ. ძალიან ამაღელვებელი დღეა. ალკატრასის კუნძულზე გასულ საუკუნეში ქვეყნის მასშტაბით უმკაცრესი ფედერალური ციხე ფუნქციონირებდა. ამავე ციხეში, რომელიც ახლა მუზეუმად დააქცეული, თითქმის 5 წელი გაატარა ჩიკაგოს ბანდის ცნობილმა დამფუძნებელმა ალ კაპონემ. ციხის 30-წლიანი ისტორიისას კუნძულიდან გაქცევა სულ 14 ჯერ სცადეს. ყველა მცდელობა წარუმატებლად დასრულდა. მთელი პროცესი, წყლის შეფები, მზის სხივები, ტალღები, ყველაფერი საოცრად ლამაზი იყო. ამას ისევ გავაკეთებ. არ ვიცი როდის, მაგრამ აუცილებლად გავიმეორებ. ნანა საჯაია, დაიან მიჩელი, ამერიკის ხმა. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომოაკვირდასაც შემოგვერთით აქ საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე საღამოს 5:10-ზე. მანამდე კი გვესტუმრათ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვერთეთ Facebook-ში. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, თქვენ კი გახსოვდეთ რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.